იგი რა უნდა დამეტირა და ეხა ესენი ხელახლა უნდა შემოვიდნენ და არ ვიცი რაღაც რა ვქენი არ ვიცი ხელებს რო არაჩერებ ეგ არის მას ვაკეთებდი ან წარწერას თუ ოხრობ ეხა ბავში ვარ და ამათ მე მგონი გათიშეს თუ არ გათიშეს ოვე რა ხელახლა მოდით ხო მიდი ხელახლა მიდით რა გამოგიგზავნოთ. ხო, აი ხა მეც გამოვიდი. შენივრა დაწყობილი საქმე ჩაგვიშალე რა. პირდაპირ ეთერში ვარ ბატონო რეზო და ცოტა შეიკავეთ თავი თუ შეიძლება უცენზურო გამოთქმებისგან. აა, ჩემო მეგობრებო, ეხა ჩემი ბრალია ტექნიკურად აურ დაურიე და ველოდებით ისე შემოგვერთებიან. დღეს კარგი დღე გვაქვს. ახალგაზრდა მთასველები, აი რეალურად დღევანდელი აქტიური ხალხი ვინც დადის მთაში, ჩემის და რეზოსგან განსხვავებით. ეს არის ლევან ღაბაშიძე, არჩილ ბადრიაშვილი და გიორგი ტეფნაძე და აი მათ ველოდებით სწორედ აგერ გონი გამოჩნდა. ჩანს. აი კი, არჩილი აგერ არის, ახლა ვამბობდი სწორედ აგერ არჩილ ბადრიაშვილი შემოგვერთდა. გიორგი ტეფნაძეს მასთან ერთად არის და ლევან ღამბაშიძეს ველოდებით. აი მედია ისიც არგავოჩენში. ძალიან გვინდოდა ეს საუბარი მოხდარიყო, იმიტომ რომ წინა ჩვენი გადაცემებიდან იცით როგორ წავიყვანეთ ეს ყველაფერი, როგორ გვინდა რომ თასულობაზე ვისაუბროთ, მაგრამ მეც და რეზოც რაღაცნაირად ესენი ვართ რა, გაპასიურებული ასე თქვა თასულები და აგერ არჩილი, ლევანი, გიორგი ის ხალხია, რომელიც დღეს რეალურად თაში დადის და უნდა გითხრათ, რომ იმ თასულობიდან, როგორც ჩვენ ვართ მიჩეული, აი მე და რეზო რასაცყვებოდით და დღევანდელობა შორის ძალიან დიდი სხვაობაა. მე არც ვიცი კიდევ კარგად რამხელა სხვაობაა და სწორედ ამაში გვინდა რომ ერთად გავერკვიოთ, როგორც დღეს რა ხდება ჩვენ საყვარელ სპორტს არ დავართ მე ამას საქმიანობაში, ცხოვრების წესში, ცხოვრების ნირში და აი პირდაპირ მოუთმენლად ველი არჩილთან და გიორგისთან და ლევანთან საუბარს და ეს არის ჩვენი დღევანდელი განზრახვა და ჩვენი დღევანდელი ეთერის თემა. მოგესალმებით. სმენელი. აი ლევანს ველოდებით. რაღაც თანაც ისეთია რა, მე როგორც ვიცი, არჩილ ლევანი არის თანამდებობის პირი, ხო, ფედერაციის თავმჯდომარეა თუ პრეზიდენტი, ანუ დიდი ბოსია რა. ამიტომ ეს იგი როგორ არის? აი დავიწყოთ ეს ლაპარაკი და იმედია გზადაგზა შემოგვერთება. ეზო ხო არ დაურეკავ პარალელურად რა ხდება, ხო ვერ გავიგოთ. ხო არის ის. ეს სტრუქტურა როგორია? ხო, პიარის ამბები ფედერაციაში. ხო, კაი, ზუსტად ეგ გჭირდება. ორი პიარის კაცი გვინდა ახლა რომ გაგვაპიაროს ყველა ერთად რა. მეც მაგას ვიძახი. არჩილდა როგორია ეს ფედერაცია? რაღაც კერძოდ როგორც ფიზიკური პირები ხართ, გაწევრიანებულები თუ ორგანიზაციების შეკრება არის რა. ეს კლუბური სისტემა არის. მისულა ლინკი. ვა, მეც და კიდე გაუგზავნე ხოლმე ახლა. აი გაუგზავნე. მეილი გამოგიგზავნა ისევ და რიპლაიზე გაუშ. ხო, კარგი. არჩილ იქნებ შენ მანამდე მოგვიყვე რა ცოტა აი ამ იმის შესახებ. ნუ ფედერაცია ფაქტიურად დაიწყო ესე რომ 2014 წელს სხვათაშორის მამაჩემს იცნობ ზურა ბადრიაშვილს მისი ინიციატივით სამინისტროში მოხდა შეხვედრა. და იყო ეგეთი წაყენებული ასე ვთქვათ. სამინისტრო სპორტის სამინისტროში. ხო. ლევან ყიფიანი იყო მაშინ მინისტრი და მოხდა ეგეთ შეხვედრა, ითქვა რომ ჩვენ თამსვლობა ესეთი და ესეთი მიმდინარეობა ძველი მოკლებული არის რაღაც სახსრებს ასე ვთქვათ. მატერიალს და ჭირდება დახმარება. შემოგვიერთა და გავაგზავნოთ. გამარჯობა. და მოკლედ ეგეთი პირობა იყო იმადგა რომ თუ გაერთიანდებით მაშინ მიიღებთ ჩვენგან ფინანსურ დახმარებას. ჩვენც ავიღეთ და ეს რაც
დიდი ხანი არ მომხდარა ქართულ ალპინიზმში გავერთიანდით სხვადასხვა კლუბები, სხვადასხვა ფედერაციები. ეხლა ეგ არის საქართველოს თავისუფალი გაერთიანებული ფედერაცია და იღებს დაფინანსებას სახელმწიფოსგან, რაც ძალიან სასიხარულოა და რაც რაღაც სწორიც არის, ასე ვთქვათ, თავისუფლობაში, როდესაც აი შენი სპონსორი ისევ შენი ხალხია. და ეს ხმარდება ისევ შენივე ქვეყანას. ხო, აი მაგაშიც არჩევი, რამდენად სერიოზულია ეს დაფინანსება და რამდენად ყოფნით რეალურად საქმისთვის რა. ჯერჯერობით რა ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ სანამ რაღაცნაირად კიდე უფრო გახურდება ეს მიმდინარეობა, სანამ უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება, მაინც მეტნაკლებად საკმარისია, თუმცა ნუ რა თქმა უნდა, ეხა ყველაფერს არ ყოფნით. ხო, შედარებითია. მაგრამ ვცდილობთ, რომ რაც არის, ვიკმაროთ, ყოველ წლიდან წლამდე იზრდება ეს დაფინანსება და შედეგებიც იზრდება. შესაბამისად, დაფინანსებაც იზრდება და რა ვიცი, ნორმალურად მიდის ეს ამბები. ნუ ალპინიზმი საერთოდ მსოფლიოში ერთ-ერთი უძვირესი სპორტია და აქედან გამომდინარე, სადაც ბევრი დიდი დაფინანსება და გაი დაფინანსება, შედეგიც რა თქმა უნდა ისეთია, ხელშესახები და კარგი შედეგები. არჩილ, ერთი კითხვა მაქვს. აი, ფეხბურთში არის ეგეთი ტერმინი რა, ქუჩის ფეხბურთი, საიდანაც სელექცია ხდებოდა მე ფეხბურთელების გაზრდა, ამ მიჭერი სპორტსმენების შერჩევა და აი ალპინისტი თუ არის ხა ეგეთი, ნუ ჩვენ დროს იყო მაგალითად, ნუ ალპინიადების მასობრივი უნივერსიტეტის, ხო, უნივერსიტეტის სამედიცინოში, სამედიცინო ინსტიტუტის ალპინიადები იყო და იქ მეტნაკლებად ჩანდნენ ხოლმე ის ადამიანები, ვისაც დაუშვათ ამის ნიჭი ჰქონდა რა, ასე ვთქვათ, და სურვილი ჰქონდა. და ეხლა არის და ესეთი სელექციის საშუალება გააქვთ, აი კიდე უფრო ახალგაზრდებში რომ წამოვიდნენ და მთაში იარონ. აი ეს ალპინიადები, ნუ ხანდახან ტარდება ხოლმე, მე მაინდამაინც ჩახედული არ ვარ, აი თქვათ უნივერსიტეტის ალპინიადებში, მაგრამ ჩვენი ესენიც რა, კლუბებიც ატარებენ ასეთი ტიპის, ოღონდ უფრო სპორტული სახის ალპინიადებს, ექსპედიციებს, სადაც ძირითადად მოდიან ისეთი ადამიანები, ისეთი ახალბედები, ვინც უკვე თქვათ დაინტერესდა, დაიწყო ვარჯიში, ბოტანიკურ ბაღში, ალპურ კლუბში და ესეთი ადამიანები უკვე მიყვავს თაში, იქ უკვე ნახულობენ თის გარემოში, რამდენად აინტერესებს, რამდენად მათია, ამგვარი სელექცია ხდება. თუმცა ჯერჯერობით შეიძლება ითქვას, რომ მაინცდამაინც მასობრივ იმაზე არ ვართ გასული, იმხელა დაინტერესება ჯერჯერობით მაინც არ არის რაოდენობის მხრივ. კიდე ერთი კითხვა არჩილ და მე კითხვა. ნუ ვიცით, რომ საქართველო არის, ნუ ძირითადად რაღაცა ძალიან დიდი პროცენტი უჭირავს მთიან რეგიონებს და მე მახსოვს გივი ქართველიშვილის იდეა იყო, იქ თავდაცვის სამინისტროსთან ჰქონდა რაღაც კონტაქტები, აი ამ სამთომსროლელი ბატალიონების მომზადებაში მთასველების ხო ჩართვა და აი ამ მიმართულებით თუ გაქვთ რაღაცა, იმიტომ რომ თვითონ თავდაცვის ქართველიშვილის იდეა იყო, იქ თავდაცვის სამინისტროსთან. ხო და იქნებ თავდაცვის სამინისტროსაც შეუძლია რაღაცა ხელი გამოიღოს და ხელი შეუწყოს ამ სამკაცრულობის განვითარებას. არ ვიცი, შეიძლება, შეიძლება, თუმცა ხო, არ ვიცი. არ მაქვს მაგაზე ინფორმაცია, თავდაცვის სამინისტროსთან ფაქტობრივად არ გვითანამშრომლია, როგორც ფედერაციას, როგორც ვიცი. ო, არ ვიცი. ლევან, შენ რას დაამატებ აი ამ ფედერაციის სტრუქტურაზე და რამდენად მოქნილი და რეალობას შეეფერება ეს დღევანდელი რაც ხდება აი ორგანიზაციულად რა. ხონ, სტრუქტურა თავად ფედერაციის რეალურად არის ის კლუბები, რომლებიც ამ ფედერაციის შიგნით არის შემოსული, რამდენიმე კლუბი არის ამ კლუბებიდან აქტიურად, აი მარჩილის და თქვათ გიორგის კლუბი არის გამორჩეული. ყავს, ანუ ეს დაფინანსება რაც ვახსენეთ, ძირითადად ორი მიმართულებით უნდა წავიდეს ხომ, ეს არის საერთაშორისო ასლები და ქვეყნის შიგნით თქვათ აი ექსპედიციების კეთება, ტარება.
მაგრამ საერთაშორისო ექსპედიციებს ძალიან დიდი წილი მიაქვთ თანხის, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძვირადღირებული სიამონება იცდეს. შესაბამისად, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ეს წარმატებები, რაც ამ კლუბებს აქვთ, ხო, თქვა და არჩილის და გიოს ასლები ამაზე თავად ისაუბრებს, შემდეგ თქვა ჩაშანდელი, რაც მართლა ისტორია იყო, ისტორიული ასვლა იყო. მსგავსი ესეთი შედეგები დიდ მოტივაციას სცენს, ნუ ახალგაზრდებსაც, სხვებსაც და პლუს რა თქმა უნდა სახელმწიფოსაც, რომ უფრო და უფრო გაზარდოს და ფინანსება, რაც მერე შემდეგში მოგცემს საშუალებას, რომ მიმართოთ ეს თანხები არა მხოლოდ თქვათ საერთაშორისო ასლებზე, არამედ უფრო მასობრიობაზეც, ხო? ახლა ბიუჯეტი ახსენეთ და სადღაც 3-4 არის დაახლოებით გაზრდილი 2014 წლიდან, რაც როგორც არჩილმა თქვა, იმაზეა დამოკიდებული, თუ რამდენად წარმატებულად მუშაობს ფედერაცია და ნუ კლუბები და ნუ ეს მაგის მაჩვენებელი არის. თავად ფედერაცია, ნუ რეალურად სამი კაცი არის, ეს არის უშუალოდ ადმინისტრაციას გულისხმობ კონკრეტულად ავთანდილ ცინცაძე, პრეზიდენტი მისი, საბა სამანდაშვილი და მე, და ნუ აი ვცდილობთ, რომ ამ რესურსით მაქსიმალურად თქვათ პოპულარიზაციას ვიზრუნოთ, ან თქვათ ადმინისტრება მოახდინოთ იმ დაფინანსების, რომელსაც გვაძლევს სახელმწიფო, პლუს ერთი აქ უნივერსიტეტი ახსენეთ და ჩვენც მასე ვიფიქრეთ, რომ რეალურად ეგ თანამშრომლობა ყველაზე პროდუქტიული შეიძლება იყოს. ყოველთვის ჩვენი ხედვა ეგეთი იყო, რომ უნივერსიტეტს აქვს ძალიან დიდი ბაზა ახალგაზრდების და არ აყავთ შესაბამისი კადრები, რომლებიც ამათ გამოცდებს დახმარებას ალპინატების მოწყობაში და ჩვენ გვაქვს გამოცდილება, მაგრამ ძალიან გვიჭირს ახალგაზრდების დიდ რაოდენობაზე გასვლა და შაშან გავაკეთეთ პირველი უშუალოდ უნივერსიტეტის რექტორის დიდი ხარდაჭერით გაკეთდა პირველი ალპინიადა და რასაც ქვია 50 კაცი უნივერსიტეტის სტუდენტი და ჩვენი ინსტრუქტორები, ჩვენი მთასწავლელები იყვნენ ინსტრუქტორებად, წავიდნენ ჭაუკში და აი მარტივი მწვერვალები გააკეთეს, ეს იმიტომ რომ ძალიან დამწყებითი დონის გასვლა იყო, ანუ მოთხოვნა არც ყოფილა რომ თქვათ რამე სერიოზული მასშტაბი გააკეთებინათ, თუმცა თვალსაჩინო ეთიკანაძე გააკეთეს, ნუ მუხაძეზე ავიდნენ საცდელად და ასე შემდეგ. ამ 50 კაციდან რამდენადაც ის სამა კაცმა გააგრძელა შემდეგ უკვე ჩვენს კლუბებთან ერთად ვარჯიში, რაც ისე პროპორციულად პრინციპში კარგი ვარიანტი არის. წელს ჰქონდა დაგეგმილი და კარგი რაც არის რომ უნივერსიტეტმა თავად გამოყო დაფინანსება, აღჭურვილობა შეისყიდა, ამიტომ ეს ზანიშნულან რაღაცა რომ უნივერსიტეტს ექნება სიტყვაზე კარვები, დაცვის კამრები, წერაყინები, ანუ საკუთარი ბაზა ექნება აღჭურვილობის და ჩვენ ყოველ წელს დავეხმარებით მათ ექსპედიციების მოწყობაში, თუმცა აი უკვე რომ თარიღებს ვადგენდით, კორონამ და каранტინმა ფაქტიურად გადახაზა ყველაფერი, თუმცა ეს თანამშრომლობა კვლავ გრძელდება და ნუ ძალიან დიდი იმედებით ვართ, რომ მომავალში მართლა ჩამოვაყალიბებთ ისეთ სისტემას, რომელიც თან მასიურობაზე გაგვიყვანს და თან აი როგორც ახალგაზრდა სპორტსმენებს გამოარჩევს და შესაძლებლობას მოგცემს, რომ უკვე უშუალოდ ჩვენ კლუბებთან ვინც ვარჯიშებს, ის უფრო დაინტერესებული იყოს, ვიდრე თქვათ მასიურ ალპინიადებში მონაწილეობა შეიძლება იყოს. ლევა, ბატონო, აი კერძო კომპანიების დაინტერესება რეკლამირების როგორც ხდება ხოლმე მაგალითად საზოგადოებრივ კერძო კომპანიები. ზუსტად ეგ არის, რომ როგორც ან პრინციპში საზღვარგარეთ ესეთ სახელმწიფო დაფინანსებით ძალიან ცოტა ქვეყანა შეიძლება დავასახელოთ, რომელიც სახელმწიფო დაფინანსებას იღებს. ძირითადად უფრო სპონსორებზე არის, მაგრამ იქ აბსოლუტურად სხვა კულტურა არის და თქვათ გვისწრებენ იმ გაგებით, რომ როდესაც დასავლეთში თებზე დადიოდნენ, ჩვენთან მაშინ ომი იყო, ძალიან დახურული საზოგადოება ვიყავით და ძალიან გვიან ანუ იცით ახლა თქვენს თაობასა და თქვათ არჩილის და ცოტა უფროსებს შორის ძალიან დიდი წყვეტა არის, ხო, რეალურად რაც სამწუხარო არის. ანუ განადგურდა ის ბაზები, რაც იყო, ხო, აილამა იქნებოდა ეს თუ თქვათ ზესხო და სხვა, ამიტომ საშუალება არ ქონდათ ახალგაზრდებს, რომ ესე მომზადდებოდნენ. ახლა ნელ-ნელა ისე წამოვედით წინ, მაგრამ კულტურის თვალსაზრისით ცოტა გვიჭირს ჯერ კიდევ თქვათ ფინანსების მოძიება, იმიტომ რომ ალპინიზმი არის ნაკლებად სანახაობრივი სპორტი, იმ გაგებთ რა ფეხბურთს მილიონობით ადამიანი რო უყურებს და ერთდროულად ადევნებს თვალს,
მაინც მარკინიზმის რაღაცა ექსპედიცია არის, ერთი თვე გრძელდება, მაყურებელი არ აკავს, ამიტომ ვინმე დაარწმუნო, რომ აი ჩვენში უნდა ჩადო ფული, უფრო ჭირს, ვიდრე თქვა ეს გაუჭირდებოდა, თქვა კალათბურთის ან ფეხბურთის ფედერაციას. თუმცა ჩვენ ყავდა წლების განმავლობაში ერთი კონკრეტული სპონსორი მოგზაურის სახით, მაღაზია მოგზაურის სახით, მამუკა ნიკოლაძე, თუ იცით ალბათ იცნობთ კიდევაც, ხო, ის ძალიან გულშემატკივრობდა და კიდათ აღჭურვილობით ან ფინანსურადაც ხშირად ედგა ხოლმე და უდგას ფედერაციას გვერდით, მაგრამ ბოლო წლებში, ანუ ბოლო ვთქვათ შარშან უკვე ოთხმა კომპანიამ დააფინანსა ესა თუ ის ექსპედიცია, მათ შორის დიდი კომპანიები, არ ვიცი, ხა აქ ჩვენ რეკლამაზე შეზღუდვა არ გვაქვს, ხო, ალბათ ვთქვათ გალფმა დააფინანსა, ტოიოტამ და დანი კონსტრაქშენი არის სამშენებლო და ბედეგი აგრეთვე სამშენებლო კომპანია, ამიტომ და მათ შორის ვთქვათ დანი კონსტრაქშენმა უკვე მეორე წელსაც გამოვიდა თანხას, რაც ფიქრობთ, რომ ნელ-ნელა შევკრავთ იმ სპონსორების რიცხვს რაღაცნაირად, რომლებიც სულ დაინტერესებულები იქნებიან ამ ფედერაციის დაფინანსებაში და ნელ-ნელა გავზრდით მათ რიცხვსაც, რაც პრინციპში გარდაუვალად საჭირო რაღაცა არის და აუცილებლად ესე უნდა მოხდეს და ფიქრობთ, რომ ამიმართულებით უნდა გამიტანოს, მაგრამ როგორც თქვი, ჯერჯერობით, მაგრამ მე მარტო თასულობას არ დავაბრალებდი ამას. ზოგადად ქართულ ბიზნესმენებს მე ესე მგონია, რომ ჯერჯერობით მაინც უჭირთ რაღაცნაირი ქველმოქმედების თაგე კულტურა, იმის რაღაცნაირი ჩვენი კულტურის ნაწილი ჯერ ვერ არის ზოგადად ქველმოქმედებში. არა, კულტურის ამბავიც არის, რა თქმა უნდა, და კიდევ იმ ინფორმაციის არქლობა დაუშვათ, რას წარმოადგენდა ქართული ალპინიზმი თუნდაც 50-იან, 60-იან, 70-იან წლებში, საერთოდ საზოგადოებისთვის, საზოგადოებაში ეს ალპინიზმის პოპულარიზაცია არ ხდება, ეს კურმოკვლიფიციან ისიც იმ ადამიანებმა, რომელსაც დავუშვათ ნაცნობ მეგობრებ, ნათესავები ყავთ, თასრელები და რომლებაც ასე თუ ისე მადგანიციან ალპინიზმის ამბავი და აი ფართო საზოგადოებისთვის ალპინიზმი ნამდვილად ესეთი უცხო ხილია და ძალიან რთულია ნებისმიერი სპონსორის გარწმუნება იმაში, რომ რაღაცა ექსპედიცია დააფინანსოს და ამით საზოგადოების აუტოს ანგარიში. ერთი კითხვა მაქვს, ესე იგი ჩვენ დროს ალპინიზმის ერთ-ერთი მასაზრდოებელი წყარო ის იყო, რომ საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი ესეთი რაღაცა უცნაური სტრუქტურა არსებობდა და სპორტკომიტეტი ამას აფინანსებდა. არჩილ ლევან, აი საერთაშორისო დონეზე თუ არსებობს რაღაცა ესეთი, არ ვიცი ხა, შეკრება, შეჯიბრი ალბათ არ არის, მაგრამ აი სადაც ეთხოვენ აი ამ მონაწილეობას და რაღაცა განაწესით ხდება, აი სადაც არ ვიცი შეჯიბრის ფორმით, არ ვიცი რაღაცა ფესტივალის ფორმით, აი ესეთი რაღაცები არსებობს ალპინიზმში დღეს? არჩილავა, ნუ ერთი რაც შეიძლება ითქვას, ხო, ის არის, რომ რახან შეჯიბრი მაინც არ არის თამსვლობა, ნუ რამოდენიმე აი მაგალითად ოქროს წერაკინი არსებობს, სოფლიო ოქროს წერაკინი, სადაც განიხილება ხოლმე წლის საუკეთესო ასვლები, სიადგება და მე რამოდენიმე ასვლას თქვა ანიჭებენ, რომ აი ეს იყო წლის საუკეთესო ასვლები. ეს რა თქმა უნდა, ოქროს წერაკინის ფლობელი დღეს ეკრანზე ყავს, მე მგონი, ხო? და ის მე არა ვარ. და ის ენ არა. ფართო მე მგონი ქართული ოქროს წერაკინის, ხო, სოფლიო ოქროს წერაკინის, ხო, რაღაც სამჯერ ვართ წარდგენილი სოფლიო ოქროს წერაკინზე და ოთხჯერ გვაქვს ქართული ოქროს წერაკინი ხუთიდან მოგებული, ასე ვთქვათ, ხო? ხო, ნუ პირობით რაც შეეხება თვითონ მაინც თამშველობას, ხო, ანუ საქართველოში კიდე ჩვენ პირობებში ეხა როგორც აი რეალურად ერთია, ვთქვათ, როგორ გვინდა რომ იყოს და მეორე არის როგორ არის. თამშლოს გიწევს ძირითადად რომ იყო ყველაფერი ერთად. ეს იქნება თამშლობიდან დაწყებული არის დაულიცხა. ყველაფერი მაინც შეიძლება. ეს საკმაოდ რთული ამბავია, ხო და. ამიტომაც მაინც თამშლოს ყველაფერს ვერ გაწუდები. თამშლოში კიდე ჩვენ პირობებში ეხა როგორც აი ნიკა, ძალიან დიდი გოდიში. ნიკა, გამარჯობა. ნიკა, თუ შეგრამის შეგვიძლია ჩემი და რეზო სამფლოს გიწევს. აუ, სასწრაფო და მე მგონი შენ ჩართული გაქ ხმა, რომელიც შემოდის ეთერში და გამარჯობა რა. ყველაფერი მაინც შეიძლება მოგებული. ძალიან ცუდად მესმის. პარალელურად ლაპარაკობ. ნიკა, რა ხმა გაქვს ჩართული შენ უსმენთან? როგორც აი ნიკა, ძალიან
გამარჯობა, გამარჯობა. ჩემი და რეზოს სამწოს გიწევთ. ეხა არჩილი საუბარი როგორ უნდა გამოვთქვა მითხარით? აი ვიცი ჩაუწია რაღაცა გემი, იმიტომ რომ შემი შემი შემოდი. მოდი კარგი. აი ესე. გამარჯობა, გამარჯობა. Facebook-ზე გადადი და გამორთეს ტრანსლაცია, შენ უღაულო. აი Facebook-ზე გამორთო ტრანსლაცია, ხო? ხო, ხო. არჩილ, დიდი ბოდიში, გაგაწყვეტინეთ, რაღაც საინტერესო წყვებოდი რა. არჩილ, სადავამთავრე, არ ვიცი, ჩემი ხმა მესმოდა ეხა. ხო, ხო, ეს ის უკაცრავად ამ ტექნიკური იმისთვის, ხაროვისთვის, მაგრამ ხო, აი მას წყვებოდი, რომ რაღაც აი უცხოეთში როგორ ხდება ეს ყველაფერი და როგორ მონაწილეობს. ეს ტიპიდან დაკავშირა. ჩაჭნარ და დუმილი თახმობის ნიშნად. ხო, აი გავაგზელოთ დუმილი თახმობის ნიშნად. გამარჯობათ ხო. გამარჯობათ ხო. გამარჯობათ ხო. აი მე მგონი ახლა გასწორდა, გაჩუმდა რა. ხოდი შეკიდებოდ. ხო, ყველაზე მე მგონი ეხა რაღაცა დავბრუნდეთ რა ისე ფორმაში. ყველაზე საინტერესო არის მე მგონი ლევან, აი მე ვიცი რომ რამდენიმე კაცი დადის აქტიურად დაში დღეს რა. ერთ-ერთი არის არჩილი და გიორგი და რაღაცა ესეთი განსაკუთრებული მიღწევები და განსაკუთრებული ასლებია და აი ამაზე მოგვიყევით რა ცოტა, იმიტომ რომ მართლა ესეთი მონატრებული ვართ და დახარბებული ამ ინფორმაციის გაგებას. კი იყო ფილმიც იყო, ვიცი, არჩილის Facebook-ზე დაიდო. მაინც კიდევ ერთხელ რა, ეს არ მოგვეზდება არასდროს და შენ თქვი რომ შარშან სწორედ გაკეთდა რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ასვლა და იმაკიდან დაიწყოთ. თქვენ რა გაინტერესებთ, გააჩნია მაგასთან დაკავშირები და თვითონ მოგიყვებით მაგაზე. ხო, მე მაინტერესებს ყველაფერი არჩილ რა. როგორ დაიწყო ეს, როგორ გაგიჩნდათ ეს იდეა? ეხლა რომელს გულისხმობ შენ? ნანგაპარბას გულისხმობ? შარშან განხორციელდა სამი ისეთი სერიოზული ასვლა ჩვენი გუნდის მიერ. ეს იყო ნანგაპარბატი. თუმცა ნანგაპარბატის ასვლა ერთია და მეორე არის კიდე ჰიმალაებში ორი პირველ ასვლა, ანუ პირველი ადამიანის ასვლა მწვერვალზე. მოც აი ეს გავლელი წელავები იყო თუ გავლელი მარშრუტები იყო? არა, გავლელი მწვერვალები იყო საერთოდ. ცდები იყო რამოდენიმე ექსპედიციის. პირველად იაპონელებმა წადეს, შემდეგ წადეს ნორვეგიელებმა, შემდეგ წადეს იტალიელების და შვეიცარელების ექსპედიციამ ჩვენს პარალელურად. თუმცა ვერცერთმა ვერ მოახერხა ასვლა. ხო, და ჩვენ რაღაცნაირად ეს ქართული იმით, ისმათით რაღაცნაირად ხო გაგვიმართლა და ავედი. ხო, სახელები რა ქვია ამ თას და იქნებ აღწეროთ ცოტა, აი სად არის რამ სიმაღლეა, როგორი მთებია? ეს არის მანასლუს ჰიმალაებში არის პანკპოჩე პირველი და პანკპოჩე მეორე, 6620 მეტრი და 6504 მეტრი. თვითონ მარშრუტების არა, ეს არის კომბინირებული. პირველი მარშრუტი, რაც გავიარეთ ჰიმალაებში, ის იყო კედლოვანი, ის 2017 წელს იგივე რეგიონში. ესენი იყო შერეული, თოლკინულოვანი, რა თქმა უნდა, კლდეებით. საწუხაროდ ესეთი ასვლების მინუსი ის არის, რომ როდესაც იქ ადამიანი არ არის ნამყოფი ფაქტიურად,
არიცი ინფორმაცია, არიცი საერთოდ შეიძლება ასვლა, მოგცემს საშუალებას თუ არა მთა. რო იქ რაღაც შენი ტექნიკით თქვათ გადაადგილდე. ამიტომაც წინასწარ ყველაფერი უნდა გათვალო. ჩვენ ფაქტიურად მარშრუტები ქონდა მხოლოდ სატელიტური სურათებიდან ნანახი, რაც ნუ რეალურად მაინც არ არის სერიოზული ინფორმაცია. ხო და ანუ ამ ინფორმაციით წავედით და რაღაცნაირად მარშრუტის ადგილზე ვნახეთ, ავარჩიეთ. აქ საქმე ერთ-ერთი მთავარი არის ის, რომ ეს ექსპრომტად უნდა იმოქმედო. და შეეცადო რომ ნაკლები შეცნობა დაუშვა, რა თქმა უნდა. არჩევისას, იმიტომ რომ ეს განაპირობებს უკვე ხო თვითონ წარმატებას, გუნდის უსაფრთხოებას. რაღაცნაირად მოკლედ ისე გამოვიდა, მიუხედავად ცუდი ამინდებისა, რომ ავედით ორივე მწვერვალზე და ეს პროგრამა მაქსიმუმი მინიმალურ დროში შევასრულეთ და აი ეგეთი შეგვჭა შარშან, სასიმაღლო ასვლებიც და ტექნიკურიც. ამ ეს იმედი გვაქვს, რომ ეს პირველ ასვლები მესამეჯერ გაგვიყვანს მსოფლიო ოქროს წერაყინის ნომინანტებში და საქართველოში კი მოგვიპოვა უკვე მეოთხე ოქროს წერაყინი ახალ წლებზე. ეგეთი ამბები. გარჩევ ერთი კითხვა მაქვს, ესე იგი ადრე მე მახსოვს ახლა საბჭოთა კავშირის დროს ესეთ ასვლებზე აღწერილობა დგებოდა, რაღაცა დოკუმენტაცია დგებოდა და იგზავნებოდა იქ მერე ფედერაცია რაღაცებს არკვევდა. ეხლა როცა თქვენ ეს ასვლა გაიარეთ, ამე ასე ვთქვა წიგნი ან რაღაცა შედგა და გაიგზავნა საერთაშორისო რამე ორგანიზაციაში, სადაც დაფიქსირება ხდება, რომ აი არჩილმა აი პირველ ასვლა გააკეთა რაღაცა, აი ესეთი რამე არის? რა თქმა უნდა, ეს ოღონდ საკუთარი ინიციატივით ხდება, საკმაოდ დიდ შრომას მოითხოვს, რადგან უნდა დაიწეროს რეპორტი თავის მთელი დოკუმენტალისტიკით და ყველაფრით. პირველ რიგში ამას გზავნი ამერიკულ ალპურ ჟურნალში, რომელიც არის ყველაზე დიდი არქივი მსოფლიო ასვლების. შეგიძლიათ ინტერნეტში იხილოთ თავის ფოტომასალით და ასევე გადაგზავნილი იყო რამოდენიმე ესეთ ცნობილ იტალიურ, ფრანგულ, ამერიკულ და ასე შემდეგ ჟურნალებში, რომელმაც ასევე დაბეჭდეს ეს. ყველა ისტორია სხვადასხვა არის, ყველა ტექსტი ცალ-ცალკე შედგენილია, ცალ-ცალკე რედაქტირებული და გამოდის ისე, რომ ალპინიზმის გარდა, როგორც წეღან ვამბობდი, მწერალიც უნდა იყო, გეოგრაფიც უნდა იყო, გეოლოგიის რაღაცებიც უნდა გესმოდეს, პიარის და ასე შემდეგ, რადგან შეიძლება ითქვას, რომ იმის გარდა, რომ სახელმწიფო გვეხმარება ფინანსურად, მაინც დანარჩენი ყველაფერი მოდის უშუალოდ, თქვათ, გიორგის და ჩემ გუნდში, გიორგისა და ჩემზე. დოკუმენტების შეჯამება, შეჯერება და რაღაცა ეს ფედერაციასთან ერთად ხდება, მაგრამ დანარჩენი მთელი საქმე ფაქტიურად ჩვენს კისერზე არის და რა თქმა უნდა საინტერესო არის, მაგრამ ძალიან ძნელია, როდესაც შენ გინდა რომ იყო ესეთი წარმატებული, ვთქვათ, შენი ქვეყნის სახელი თამსვლელი და გიწევს მაგის გარდა კიდევ უამრავ ესეთ ცალკეულ დარგში მოღვაწეობა. ხო და აი ამ ყველაფერს შეჭიდებულნი ვართ ერთდროულად, თუმცა ალბათ ქართველების ბედიც ეგ არის, რომ ეს უნივერსალური უნდა ვიყოთ და ყურები არ ჩამოვყაროთ მიუხედავად სირთულეებისა. აქ მთის სირთულე მხოლოდ ერთი მხარე არის, მაგის გარდა კიდევ უამრავი რაღაც არის და ეს ალპინიზმი ესეთი რამეა, რომელიც მოითხოვს მრავალფეროვნებას გარდა იმისა, რომ ფიზიკურად უნდა იყო მზად და მთაზე ასვლა იცოდე. ბევრი რამე მე მინდა ეხა წარდგენაც გავაკეთო. ნიკა თუშამრამიშვილი შემოგვიერთა, ჩვენი მეგობარი, თასვლელი არქეოლოგი, მეცნიერი. აი მე და რეზო და ნიკა ის რაღაცნაირად ძველი თასვლები ვართ. ხა შევხარით აი მარჩილს და ლევანს, პირდაპირ გვაინტერესებს და ნიკა ჩაერთე შენც და კითხვები თუ გინდა, რამე თქმა თუ გინდა, აგე ხაბურთი ამოედან. გამარჯობა, ყველას მოგესალმებით და ერთი რამე მინდა აღნიშნო, რომ მე, რეზო და თორნიკე ადრე შავი სათვალეებით ხვდებოდით ხოლმე ერთმანეთს მთაში ალბათ და ეხლა ეს
ვარ მომარჯვებული გამაცხადებელი შეშე. რა შეიძლება არჩევს და ლევანს, ნუ ეს ამათი მშობლები არიან ჩემი უახლოესი მეგობრები, თასლობიდან, არამთასლობიდან გავიცი მოკლედ. ძალიან მიხარია ეხა რო გიერთებით აქ. მე არ ვიცი რამდენი ხნის წინ შემოვედი აქ, რას დაუგდე ყური, რას ვერ დაუგდე ყური. ხა მე სიმართლეობითაც ცოტა უკეთხო ისარი ჩემი წავდგენა როგორც თასლების, იმიტომ რომ არანაირად დიდი სიმაღლეებისთვის არ მიღწევია, არანაირად, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მადამ იმ კატეგორიას წარმოადგენ, რომელსაც დასრულება უყვარდა, დასრულებს ყოველთვის პატივს ცემდა, ყოველთვის ასე განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა და მეც ვეცადე და ნუ ხო შეიძლება დიდი ნიჭიერებით არ გამოვჩეოდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სიყვარული რაც შეიძლება თვითონაც კონდეს ჰქონდა და ნუ მე იმ ტრაგიკულ ამბებმა რომელიც ჩვენთან დაწყიალდა იმ გუნდის დაღუპვის შემდეგ ასე კიდე ერთი წელი ცადე რაღაცა მეულო, მაგრამ ეთქობა ნუ მე ალბათ ისის ამ ჰქონდა ესე თქვა რაღაცა მოხდი რომ მე სხვა დივით გამეგზელებინა თქვა იგივე იმ ბიზნესავი თუ რა ვიცი ბევრი რამდენიმე კაცი შემოჩით თქვენ და ის გააყვით ამ იმას ამ საქმეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი კითხვა რაც გამიჩნდა მე კიდე ხო უნდა ვიკითხო ის როდის ჩავერთე მე ამ საქმეში ის რა თქვენ გადაცემაში არ ვიცი, მაგრამ მახსოვს ომის დროს თასულები და ყოფილი თასულები დაგიბარეს და იყო სპორტის სასახლეში უნდა ყოფილიყო შეხვედრა, მე ცალკე სპორტშეს გიამაც დამირეკა ალმა და ვიღაცა ბიჭები შემეხვიანა და უნდა ყოფილიყო თითქოს უნდა მოგემზადებინა რაღაცა ინსტრუქტორები თოკეთან მუშაობა და გესწავლები და იმისთვის რომ თქვა ამში ამ თიან რეგიონებში მიიღოთ მონაწილეობა. ამიტომ ის გივის გადაწყვეტილება რომ უნდა ყოფილიყო მიერთებული თავდაცვის სამინისტროსთან და თქვა აი ესეთი გამოყენებითი სამხედრო გამოყენებითი დანიშნულება მქონდა ისევე როგორც თქვა ადრე იყო ხო საბჭოთა სივრცეში ესე იყო რომ სამხედრო გამოყენება მნიშვნელობა მქონდა ალპინისტ და რეალურად ეს იქნება ყველასთვის და ყველასთვის მომგებიანი იქნება. ქვეყნისთვის იქნება მომგებიანი, თვითონ ალპინიზმისთვის იქნება მომგებიანი. იმას სხვანაირი მომზადება ჭირდება, კიდე სხვანაირი ტრენინგები ჭირდება და ალბათ ეს ძალიან კარგი საქმე იქნება. თუ ეს არ არის ჯერ კიდე რაღაც ამ მოლაპარაკების დონეზე, ანუ ეს სხვა არ ვიცი ამას. მოკლედ ეს მინდა და მეთქვა და ნუ კიდე რა თქმა უნდა ის ჩეჩენი ჯეთილო ვიყურებს მიხარია, იმიტომ რომ რა ბევრი ასები მახსენდება. თუ და ჩვენ ერთად ყოფნა ექსპედიციებში, იგივე ამ ჩემპიონატებში, საბჭოთა კავშირის თუ რა ვიცი თუ სხვაში სხვა მხრივ, მაგრამ მეც იმასაც ვიტყვი რომ ჩემი ალპინიზმი არ დაწყებულა ალპინიადებიდან. ამასთანაც მამა ჩემის ექსპედიციაში ერთობლივი სპეციალისტი ჰქონდათ, თქვა გეოგრაფებს, გეოგრაფის ინსტიტუტს და მუზეუმს და შენ მონაწილეობდნენ ლევან მარუაშვილი. წარმოიდგინეთ, ეს იყო ცოცხალი ენციკლოპედია ყველა მხრივ, აბსოლუტურად. ეს იგი კაცი, რომელსაც არავიწყდებოდა არაფერი და ისე ბეზო ხაზარაძე, ომარ ერთომაიშვილი, თენგიზ ბერიშვილი, ზალიკო ქიქოძე, ომარ ერთომაიშვილი, რა ვიცი, მოკლედ აი ესენი დადიოდნენ ექსპედიციებში და ნუ ამ არქეოლოგიურ ექსპედიციებში და აიქიდან დაიწყო ალბათ ეს ჩემი სიყვარულიც. და მე პირველი გასვლა ესე მოხდა პირდაპირ აღმოჩნდი აილამაში და უბრალოდ ჯერ ირაკლი გელდეიშთან აღმოჩნდი ლეხთახებში და მე აილამაში და წეგანაც მოვკარი ყური ძალიან გული მწყება რომ ის აილამა აღარ არსებობს და როგორ ბანაკი აღარ არის და აეროპორტის დაფეხმებოდა თუ ეს აღდგენა რა თქმა უნდა. და შეიძლება ალპინიადებს, ალპინიადები ესე მასიური ალპინიადები ხარ რა თქმა უნდა პროფესიონალური სახე აქვს ისეთ ალპინიადებს, სადაც ის ახლა ალპინისტები და თქვა როცა ისე მეტაკლებად გაფიცნებული ხალხი როცა ღირებულობს სხვა მონაწილეობას აი გივი ტრატონიშვილი რასაც აკეთებდა, მაგრამ ამ მასიური ალპინიადებით ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, ისაც უნივერსიტეტებში ტარდებოდა, იმიტომ რომ იქ ურთიერთობასაც სწავლობ, შეიძლება ალპინის სვარ გაყმა და ბოძრაბოს ადამიანს თაგი ყარდება და რაღაცას დამახლებ ალბათ ისეც და ურთიერთობებს სწავლობ კიდე რა ვიცი, მე ისე მნიშვნელოვანი ხო ხო ეს იყო ალბათ ეს თავდაცვის სამინისტროს მონაწილეობა რეზონ წამოიწყო ეს თემა და რა ვიცი მე მგონია რომ სკოლებშიც შეიძლება რაღაც ჩეტანა და ლევან ცოტა მოგეხმარეთ ხო აჰა ეტრამეს დავამატებ შეიძლება ეტრამეს დავამატებ ახლა ლევანი და მე რა თქმა უნდა კოლეგები ვართ ერთ უნივერსიტეტში გვიმუშავია და ვართ და ჩვენთან უნივერსიტეტში იყო ესეთი ამპიული კლუბი და არქეოლოგებიც იყვნენ რაც შეიძლება იქ და
ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენები გავაკეთეთ სწორედ ამ ალპიური კლუბის დახმარებით. მაგალითად ილია ბერულავა, ანა დულარიძე, პროფესორი ლაშალის გვეხმარებოდნენ ჭიათურის აი ეს გამოქვაბულები როარი ხელოვნური გამოქვაბული თელკანიონში. ისინი აღმოჩნდა რომ მონასტრებია ყველა. Da David Garajic ekvivalentia gegonebat igive khelosan gamoqeta. Ai esets imati dakhmarebit ipo da chventan magalitad institutis kedelze is khelonuri kedelitsari gaketebuli da raga saete periodi zan ise iqven moqadinebulebi es studentebi da vazhishobneba. Esets no ekh skolasan nakoshlebi damaxsenda. Khoman ori faktori aris realurat magalitad ekh sportis da universitetis kavshiri ro avigot. Вот Гиги Тевзадзис ушуало неба иго ам мимртулебит тасвелобис хелшецмота да მეორე ხრი პირობითა თქვა სერგორატიანი რომელიც იყო კანცლერი უნივერსიტეტში მისი იმიტომ რომ თვითონ იყო წალბურთელი ზუსტად მაგ პერიოდში დაიწყო წალბურთის პოპულარიზაცია და მის ლიგამოს ერთ-ერთი პირველი კლუბი იყო რომელსაც შემდეგ უკვე დაეფუძნა დღეს რო წალბურთში წარმატებულები ანუ ისეთი ნახვაცებიანი ამბავია რომ ერთი მხრივ ძალიან კარგია რაც მოხდა, იმიტომ რომ წყალბურჩიც დღეს ის ვართ რაც ვართ ამ პირობების გამო და თასოლობაში შემდეგ უკვე თქვა დღეს რო ტურისტა ესა გიდთა ასოციაცია და ბევრი რამ არსებობს, ანუ ილიას უნივერსიტეტის აი სკვარების დაასახელე ხო ილია ბერულავა ან თქვა ლაშა ანა დულარიძე, სადაც იქიდან არის, მაგრამ მეორე მხრივ აჩვენებს რომ გამოდარიკული და ნებაზე ზუსტად ამიტომ აღნიშნე დღესდღეობით თესეუს ректорის კეთილინება რომ ეს ალპინიადებს ხელი შეუწყოს და ეს ნამდვილად დასაფასებელი არის იმიტომ რომ ისე და ისე ვინმე არ გადაწყვეტს ამას ვისაც სამე განცდა აქვს ამ სპორტთან არაფერი არ იქნება ხო იმიტომ ძალიან ჭირს იმის დამტკიცება რომ მის ხელშეწყობა ღირს მაგრამ ერთი ამ სკოლებთან დაკავშირებით ჩვენ გქონდა განათლების სამინისტროსთან დაახლოებით წლის წინ მოლაპარაკება სკოლებში ხუთ საცდელ სკოლაში უნდა გაგკეთებინა საცოცი კედელი და ეგ უნდა ყოფილიყო ერთგვარი ტესტი იმისთვის თუ რამდენად შესაძლებელი იქნებოდა ადგილობრივი თქვათ ვინც არის ფიზკულტურის მასწავლებლების გადამზადება რომ კედელზე მუშაობთ ბავშვებთან ერთად და თუ წარმატებული იქნებოდა შემდეგ უკვე ჩაგვესვა რაღაც ერთიან ჯაჭვში რა სკოლიდან სოციალური პოპულარიზაცია შემდეგ უნივერსიტეტში უკვე ექსპედიციები და მეორე უკვე თქვათ ფედერაციის კლუბებთან ინტენსიური ვარჯიში მაგრამ სამწყარდან პროექტი რადონეზე რო აი კედლები გამოხაზული სკოლების შერჩეული ყველაფერი მაგრამ რაღაცა მომენტში შემდეგ უკვე მის კომუნიკაცია ხდება ხოლმე ერთ მინისტრი შეიცვალა და უკვე სანამ ეს გადაწყობის პროცესში ეს პროექტი გვერდზე გადავიდა და ასე შემდეგ ხო ამიტომ ხელმეულად სულ ახდება ხოლმე თითქოს რა ის ამიტომ ჩვენგან მზადყოფნა არის მაგრამ აი სულ მოლაპარაკებებში ხშირად სამწყაროდ ეს ბუნებრივი მომენტია რომ უმაღლეს სასწავლებლებში ესეთი კლუბები არსებობს, იმიტომ უმაღლეს სასწავლებლებში თავისუფლი სახელგაზრდობა, უმაღლეს სასწავლებლებში აქვს სერიოზული სტრუქტურა და შეიძლება გამოინახოს ფინანსები და სრულიად ბუნებრივია, როგორც ნიკამ თქვა, აი უნივერსიტეტში რო იყო თქვა იგივე შოთა მირანიშვილის ექსპედიციები ხოლმე შემოდგომაზე, ან სამედიცინო ინსტიტუტი რო აწყობდა ალპინიადებს აი ესეთი რაღაც მართლა რაღაცა ესეთი ბაზა იყო, რომელიც ქმნიდა და თორნიკე ერთს დავამატებ უშუალო ბაზასთან ერთად ისტორია არის ხო რეალურად ქართული მთასწველობის ისტორია პირველ რიგში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს უკავშირდება ხო ეს გიორგი ნიკოლაძე და დებულიძე და სხვები ანუ ზუსტად ისი ინტელექტუალები იყვნენ რომლებიც გეოგრაფიულ საზოგადოებაში იყვნენ პლუს პროფესორები იყვნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ამ ექსპედიციებით აი არჩილმა რა თქვა ხო რომ ერთდროულად თან უნდა იყო გეოლოგი თან უნდა იყო გეოგრაფი თან ცოტა ეგრეა და ქიმიის და სხვების ეგეთი სპორტი იყო შესაბამისად თესეუსთვის ეს ძალიან კონკრეტული ტრადიცია არის ხო ისე და ისე ჩვენ შეიძლება ჩვენ ტრადიციებზე ვსაუბრობთ ხოლმე და ეს ინსტიტუციონალური ტრადიცია ხომ პირობითად რა მაგითო ღირსან თესეუს რექტორის ხაზგასმა, იმიტომ რომ როცა ხვდები რომ თქვა რა არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და მთასწულობას გამოყოფ როგორც მის ერთ-ერთ რაღაც ფუნდამენტურ მიმართულებას, იმიტომ რომ დაკავშირებული იყო მნიშვნელოვანი, ამიტომ სულ რო წამგებიანი იყოს ფინანსური ან თქვა რაღაცა სხვა ტიპის თვალსაზრისით ტრადიციის შენარჩუნების მხრივ ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქტი არის ხო მთასწულობა და აუცილებლად აი ძველი თასველები ხა თქვენთან კარგად იცით რომ სულ ყველანი იყვნენ ამ გეოლოგები ამ გეოგრაფები რუკებს აკეთებდნენ და პრაქტიკულად იგივე მნიშვნელობა აქვს ეხლაც უნდა იყოს ვიღაცა მცოდნე თუ ეს იქნება თქვა არქეოლოგი გეოგრაფი გეომორფოლოგი
ჰიდროლოგი, რა ვიცი, ყველანი ისეთი საქმეები. კიდე გასაკეთებელია ეს კავკასიონზე, ეხლა მაგალითად ცოტა ხნის წინ ეს ახტოვანებული დაცვა ცუდადაც შევხვდით ერთმანეთს. მიტრიშას დაგზავნაზე, მაგრამ მიდ მაგალითად მიწევა მივიღე 11-4000-იანი ჯერ კიდე არ არის, რა ქვია, სახელი არ ქვია. ამოსავლეთ მარტო დარჩა კიდე რა ბე კავკასიონზე. კი, აი ჩოთა მირიანაშვილი მომითხრა ზუსტად და ექნება წამოხვიდება და 11-4000-იანი აღმოსავლეთ კავკასიონზე სახელი არ აქვს და ხო ვიცი. რა თქმა უნდა გამიხარდა, მაგრამ ხა რამდენად შეგდება რომ იცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის არის აქ თავისთავად ფაქტი, რომ თქვა ესეთი კიდე რაღაცა გასაკეთებელია და კიდე სანახავია, შეიძლება რუკაც უფრო დეტალურად არის, მაგრამ თუნდაც ისაც უკვე გაკეთებულია მეცნიერებაში ზოგადად ლაპარაკობს, რა ხელახლა არის ახალი მეთოდებით გასაკეთებელი და ის რეგიონი, სადაც არ ყოფილა თქვა შეიძლება გასვლელი ვიღაცა იყო, მაგრამ თუ ესეთ სახე მიეცემა და მართლა ინსტიტუციონალური ჩართულობა თუ იქნება და ესეთი მომზადებული ხალხი თუ იქნება, ეს იქნება ყველანაირად მომგებიანი აბსოლუტურად. ყველა მიმართულებით აბსოლუტურად ძემილია, რა ვიცი, უამრავი დარგი მიმართულებით მეცნიერების ახლა დაასახელოს ამ შეიძლება ამან შედეგები გამოიღოს. ეხლა მინდა შემიუბრუნდე არჩილს რაღაც ისეთი კითხვა მაქვს რა. არჩილ, ესე იგი ყველანაირად იკვეთება, რომ ყოველთვის არსებობენ აქტიური ხალხი, ლიდერები ასე ვთქვათ, რომელიც აი მედროშეები რა და ეხლა ესე გამოდის, რომ შენ გიორგი ტექნაძე კიდე ვინ არის ისეთ, რომელიც დღეს არის დაკავებული და რამდენია ეს ხალხი, რომელიც დაკავებულია ესეთი სერიოზული მართლა აი ზღვარზე სერიოზული ალპინიზმით, რომელიც აი წინ მიდის რა, ბევრია საქართველოში, მე ვიცი შენ და ვთქვათ გიორგი კიდე არის ვინმე, რომელიც დადის, ესე სერიოზულად დადის მაგას. სამწუხაროდ არ არის ბევრი, ну ეგ რა თქმა უნდა საქმელია, არ არის ბევრი სამწუხაროდ, ვინც თქვათ, ასე თქვათ, ცდილობს რომ რაღაც ნოვატორული ის შემოიტანოს ალპინიზმში, ქართულ ალპინიზმში, ახალი სისხლის ამბავში, თქვათ, ახალი მარშრუტები იქნება ეს პირველი ზამთრის ასვლები, უჟანგბადო ასვლები 8000-იანს და ასე შემდეგ. თუმცა ეხა მაგალითად სადაც ვარ ბანაკში, კიდე ორი ახალგაზრდა ყავს თან, შეგიძლიათ ლევან ლაშქარაშვილი კიდე თბილისშიც რამოდენიმე გვეგულება, ვინც ასე მოდიან, ანუ შემდეგი თაობის თავშურები არიან და იმედი გვაქვს რომ მონდომებით და რაღაც ისე მზაობით იქნებიან განწყობილი ამისა. თვითონ ისე თავშობას რაც შეეხება, აი რო საუბრობდი თქვა იქ თავდაცვის სამინისტრო იქნება ეს, თქვა გეოლოგია იქნება, უნივერსიტეტი ასე შემდეგ. ჩემი გულის ტკივილი არის ის, რომ თას საქართველოში ძალიან ბევრი რაღაც ეხება და ჩვენ მაინც აქტიურად ამ ყველაფერს მაინ ვერ მიმართავთ ისე როგორც შეიძლება რომ მიგვემართა. ანუ ჩვენგან მზაობა რაღაცეების მიმართ არის, თუმცა ძალიან არასაკმარისი. ანუ თამაშობის ფედერაცია შეიძლება ეხებოდეს მართლაც აი ეს ჯარის გადამზადებიდან დაწყებული, რა ვიცი, უამრავი აქტივობით დამთავრებული და რეალობაში რასაც ხედავთ მაინც, ეს არის ასვლები და ალპინისტური მიღწევები და ისიც რამოდენიმე გუნდის მიერ, ну, სხვადასხვა დონეზე, ხო? მე ვისურვებდი, რომ რაღაცნაირად კარგი იქნებოდა, რომ ვიღაც ადამიანები, ვისაც უყვარს მთა, რაღაცნაირად ჩართულიყვნენ ამ ყველაფერში და იქნებ ერთად მოგვეხერხებინა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადამიანური რესურსი არ გაგვაჩნია, არის პირადი დაინტერესებები, ასე შემდეგ, როგორც ხდება ყოველთვის და საბოლოო ჯამში მასშტაბურად ქართული საქმე რაც შეიძლება გაკეთდეს, მაინც ისეთი ტემპით არ მიდის. სურვილი არის, მაგრამ ეთყობა არასაკმარისი. მე მაგას ვისურვებდი, მაგას დავამატებდი, ეს ჩვენი ასვლები, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ სხვადასხვა ფრონტზე, სხვადასხვა ხაზზე კარგი იქნება. როგორ არის არჩილი, მაგალითად მე რატო მე ხა ნიკა მოყვა და მეც მინდა ორი სიტყვა თქვა. თაში რატო წავედი? იმიტომ რომ თქვა მამაჩემის მეგობრები იყვნენ თასულები და სულ მესმოდა რომ აი ეს რაღაცა გამორჩეული ხალხია, კარგი ხალხია, საინტერესო ბაშკაცებია, ნუ რაღაც ხიბლი ქონდა. გარდა მაგისა,
იყო თქვა თორეშვილის ექსპედიცია და ნიკაშენ გახსოვს ალბათ რუსთავოზე რომ გამოვიდო ეს უშველებელი ფოტოები ზუგვადის სარკის და ეს უნივერსიტეტი სპეციალურად მივდიოდი კონა იქ და ვიდექი საათობით და ვათვალიერებდი ამას და აი ხა როდესაც არჩილი და გიორგი და სხვები აკეთებენ ესეთ არაჩვეულებრივ ვასრულებს სხვა იგივე ნანგაპარბატზე ფილმის გადაიღეს ეს არის ის მასალა რომლის პოპულარიზაციით უნდა მოხდეს ინტერესის გაღვივებაც ალბათ მოზიდვა ახალი თაობის დაინტერესება რაღაცნაირი პლატფორმა შეიძლება აი არჩილი თავისი სიარულით თავისი მიღწევებით გვაძლევს იმის საფუძველს რომ ეს პლატფორმა შეიქმნას და რაღაცნაირად უნდა მივეხმაროთ რომ აი ეს მოხდეს რასაც ახლა ყვებოდა და არ ვიცი აი ლევანიც მაგ საქმეშია ფაქტიურად ახლა ფედერაცია გააკეთეს რეალურად მიზნები ალბათ ეს არის მაგრამ აი რაღაცა გეგმა არსებობს რაღაც რომელიც განხორციელებასაც უნდა მივაწვეთ ესე ჟარგონზე რომ ვთქვა ვიღაცებს და ბუთბათვას გასაკეთებელია არსებობს რამე პერსპექტივა ვითიც ვთქვა ალპინიზმი თავისთავად შეინახავს ან აი საჭიროებას დაინახავს შეკვეთები იქნება ვთქვა იგივე თავდოცვის სამინისტრო და აქვე ძალიან ისეთი პიროვნული კითხვა არჩილ რამდენად პროფესიულია შენ ამით ირჩენ თავს თუ კიდე რაღაცა სხვა საქმე უნდა აკეთო იმისთვის რომ იცხოვრო და ეს არის ასე ვთქვა დამატებითი შენი ცხოვრების წესი ო ა რა თქმა უნდა ისე პერსპექტივა ძალიან დიდი რომ აქვს მაგიტომაც არის რაც წეგან გითხარით ჩემი გულის ტკივილი პერსპექტივა დიდია ეს ჩვენი ასულები და ასე შემდეგ თუ ვინმეს მართლაც გამოადგება ისე რომ რაღაცა ან უნება განწყობას აუმაღლებს თუ საერთოდ რაღაც თავის მიზნების მიღწევაში გაამხნევებს ჩავთვლით რომ რაღაც წილა ჩვენი შესრულებული არის თუმცა ამაზე არ უნდა გავჩერდეთ უნდა გავაგრძელოთ ინსულა რა ვიცი რაც შეგვეძლება გავაკეთებს რაც შეეხება მაგ ნუ ადამიანები ვარ და მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის მატერიალურად ფერზე ვიდი. უნდა ყოლა იარსებო და იგივე შენი თაჭსა ყოლა დააფინანსო რაღაცნაირად. Ну ეს საკმაოდ რთულია. თუმცა აქამდე ისიც არისო რომ სახელმწიფო გვეხმარებოდა, ხო და ეხლა ამ ექსპედიციების და აღჭურვილობის დიდი ნაწილის შესყიდვით, თქვა დაფინანსებით, ჩვენ ძალიან ან მაგიტომაც გავედით რეალურად, აი ამ შედეგზე. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდი დრო მიგვდის აი მაშინ რო თქვათ ვიმუშაოთ გიდებად შევეცადოთ რომ რაღაცნაირად შემოსავალი ვიშოვოთ მე მაინც ჩემი ოჯახი ძალიან ისე გაგებით უდგას გვერდში ჩემ საქმიანობას და საწუწუნო არაფერი არ მაქვს თუმცა გარშემო რასაც ხედავ და ადამიანებს საკმაოდ უჭირთ მაინც რომ დარჩნენ მაღალ საფეხურზე სპორტული მიღწევების და თან ოჯახში რაღაცა თავის მოვალეობები შეასრულონ მატერიალურად და სამართლებრივად ძნელია საკმაოდ ძნელია ესე ჩვენ გვჭირდება ხოლმე ანუ მე ხა ჩვენში გულისხმობ არქეოლოგებს მაგალითად რაღაცა პროექტებია სადაც ალპინისტების სამუშაოა ნამდვილად რა და მე ხა თუ ეს იქნება რაღაცნაირად დაკავშირებული მათთან რაღაცნაირად ფორმა თუ მოეძებნება ძალიან კარგი იქნება იმიტომ რომ რაღაცა ტურისტული ობიექტები უნდა გააკეთდეს წესით და თქვა კიბეებია იქ რაღაცა და ასამონტაჟებელი რა ვიცი ათას რაღაცა მე ალპინისტებს მე ყოველას არ გულისხმობ რა რაღაცა ნაწილს ძალიან უჭირდა ხოლმე გამოქვაბულებში შესვლა და YouTube-ს ფულებში ჩასვლა ეს კიდე სხვა რამეა მაგრამ ეს ჩემები მაგალითად ვინ შეთან ყოფილა ერთ-ერთი გვინდა ესეთი ჩემი სადაც მუშაობ 80 მეტრის ბოლოს არის 50 მეტრიანი უბსკრული და სანამ ლიფტს დავაყენებდით მე რაღაც დავამონტაჟე და თქმა უნდა ის ტოპებით ტიპო წევდა მუშაობა და საერთაშორისო სიმართლეს ვედახდით ხოლმე საჩხერის ბატალიონის ხალხს რომლებიც აი ალპინიში დავაჯიშებდნენ და აი ესეთ რაღაცებში ძალიან ბევრი შემოთავაზებია, ბევრი არა, მაგრამ პოსტში რაღაც შემოთავაზებები, რა თქმა უნდა, შეიძლება თუ ის პროექტები განხორციელდება, რაც დაგეგმილი გვაქვს, და ის პროექტები და დაკავშირებული. ბევრი არის. ბევრი. შეიძლება უბრალოდ რომ
ითქვას, ხო? ანუ იდეაში ხა ალპინიზმი თქვა როგორც თქვა თხილამურები, ძვირიანი სპორტი არის და ერთი მხრივ ხა მე როგორც ქართველი შარშანად წუწუნები, რომ თქვა ბილეთი იმას საბაგიროზე გუდაურში არის ძალიან ძვირი იმისთვის, რომ ყველა მოკალგან ჩვენი მთები არის, ვისურვებდი რომ ყველა შეეძლოს, მაგრამ ნუ ეგეც ვიცით რომ არ გამოდის, ხო? ანუ არსებობს რაღაც სპორტები, რომელსაც რაღაც გარკვეული დაფინანსება ჭირდება. Ну, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო იმასაც ცდილობს, რომ თქვა ოჯახებისთვის რაღაც ფასდაგებლები აკეთოს, მაინც რაღაც რო შეუთანხმო შემოსავალი საქართველოსში და საბაგიროს დღიური ღირებულება მაინც ძვირი გამოდის, ხო? ამიტომ ну, ეგეც სისტემა არის ეს კაპიტალიზმი, ხო? თასრულობაც მსგავს ტიპის სპორტად ითვლება, მაგრამ რის ხარჯზეც ახერხებს თასრულობა განვითარება თქვა დასავლეთში, ეს არის რომ ყველა აი თასრულობამდე მისასვლელი სხვა ტიპის სპორტები და ინფრასტრუქტურა არის განვითარებული, ხო? ხა ნიკანას თან მაგალითად ჰაიკინგი იქნება ეს თუ თქვა დაბალი რაღაც საცოცი მასივები ან თქვა ოჯახთან ერთად პიკნიკის გაკეთება და ასე შემდეგ. ანუ ჩვენთვის ბევრი ის რაც მთასრულობას წინ უსწრებს, საერთოდ არ არის ჩვენი ოფის ნაწილი სამწუხაროდ, ხო? ამიტომ პირობითად ახლა თუ სხვა ჩაბატკვირას პოლონეთს გახედავ და ყველა სადღაც ტყეში ან თაში დადის, იმიტომაც დადის, რომ სახელმწიფო ინფრასტრუქტურა გააკეთა, ბილიკები არის, ისინი არის, ხო? ქოხები არის და ასე შემდეგ. მე იმ მოსიარულე ხალხისგან ვინსაც კიდე საშუალება ექნება გადაწყვეტს, რომ თაში იაროს, ხო? ამიტომ ჩვენ შემთხვევაში, ეხლა დღეს გავრცელდა ინფორმაცია ტობა ვარჩხილი, რომელიც ერთ-ერთი პოპულარული მარშრუტი არის ბოლო წლების, სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ გზა მიიყვანოს, ასფალტი მიიყვანოს იქამდე, ხო? ანუ ესე ზუსტად ამ ხედვას გულისხმობს რა, რომ ეს რაღაცა თასლობა რაც არის, ხო, რომ მოწყვეტილი რო ხარ ყველაფრისგან, ქართული გაგებისთვის ეს მოწყვეტილობა პირიქით არ აღიქმება ეგზოტიკურად, ხო? ანუ როგორც კი ტობა ვარჩხილი გახდა პოპულარული მარშრუტი, სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ იქ ექსკურსია ავტობუსები უნდა მიაყენო მანდამაინს ტბაზე და ყველას კონდეს საშუალება რომ ისიყოს. ხო, მაშინ როდესაც პირიქით შეეძლო რომ ტობა ვარჩხილი დაეტოვებინა, თქვა ზუსტად ეგეთ ჰაიკინგის მოყვარულებისთვის რაღაც უფრო და დამატებით ბილიკები გაეყვანა, რომელზე ნავალი ხალხიც მერე რაღაცნაირად კვალიფიკაციის სასამართლოს თასლობაში წავიდოდა. ხო, ამიტომ ბევრი რამე არის ერთმანეთზე გადაკვეთილი და სამწუხაროდ ამას ვერ ხედავთ, რომ შეიძლება თქვა თასლობის მიმართ ხედვა კონკრეტული არ კონდეს სახელმწიფოს, მაგრამ რის მიმართ აქვს გლობალურად, აი არის თუ არა იმის გაცნობიერება, რომ თქვა საქართველოსში ბუნების წიაღში დასვენება არის ჩვენი ნაწილი მაგალითად, ხო? ან თქვა თასრულობა არის ჩვენთვის ეროვნული სპორტი და ასე შემდეგ, ხო? აი მსგავს გლობალურ მიდგომებს ვერ ხედავთ სამწუხაროდ, რაღაცა ყველა ერთმანეთისგან განსალკევებულად არის განხილული, აქეთ თასრულობა, იქით ჰაიკინგი, იქით ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. და ხო ჩვენთვის თქვა როგორც ფედერაციისთვის შერო დასავლური გზით განვითარებულიყავით და საბჭოთა წყვეტა არ ქონოდეს, დღეს იქნებოდა თქვათ კლუბების ერთიანობა, როგორც დასავლეთში არის, ხო? კლუბებს აქვს თავისი ხიჟინები, რომელთაც შემოსავლითაც შემდეგ უკვე თავის თავს ირჩენენ და აი გეგმები რო ახსენეთ, ერთ-ერთი ახლა რაზეც ავთო ცინცაცით თავად უშუალოდ ცდილობს რომ გააკეთოს არის ჭაუხის მიდამოებში ტერიტორიის მოპოვება სახელმწიფოსთან თანამშრომლობით, რომელზეც გვინდა რომ რაღაცა ხიჟინის მსგავსი რამ დავცეთ, მაგრამ რა თქმა უნდა ფინანსებთან დაკავშირებით ფიქრობთ ვინ შეიძლება ამით დავაინტერესოთ, რაც ნუ საფუძველი იქნება იმისთვის რომ ჩვენ ფედერაცია კონდეს ჩვენი საკუთარი საწვრთნელო ბაზა, საწვრთნელი ბაზა, ეს უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი არის, ხო? ანუ ერთ-ერთი მიმართულება, რაზეც ფიქრობთ, არის ზუსტად მსგავსი ტიპის ბაზის შექმნა, აგერტი პოპულარიზაცია, ანუ უფრო თამამად იღებ მერე ხალხს, ხო? ეხლა დღეს არჩი იცის, რომ ექსპედიციები, რომლებიც ტარდება ჩვენ შიგნით, ანუ ქვეყნის შიგნით, ძირითადად ჭაუხში, ეს არის, ხო, ვთქვათ, ადიხარ, აგაქვს მთელი ეს აღჭურვილობა, ბაზა უნდა დასცე და შემდეგ მე უნდა დაშალო, ჩამოიტანო, როდესაც შენი საცნობი ბაზა გექნება, უკვე ბევრად უფრო მობილურად შეგიძლია სხვადასხვა ექსპედიციის დაგეგმა, სხვადასხვა მარშრუტების კეთება უფრო კომფორტულად. ამიტომ ეს ერთ-ერთი ფუნდამენტი არის დასავლეთშიც ამ ხიჟინების არსებობა და ჩვენც გვინდა რომ მსგავსი რამე გქონდეს, ხო? ნუ აი გეგმაში არის. ეხლა აი რაზე შემ დაგვიბრუნდა რაღაცა ტექნიკურად ვიდეო და მოდიო და კიდე ვიტყვით მე დარიო რადიოს რას ვაპირებთ და ანუ როგორ გვიერთ ყოველ პარასკევს დავგეგმეთ რომ რაღაცნაირად ვილაპარაკოთ თასრულობაზე სხვადასხვანაირად და იქნება აი ამასაც მივაქცევინოთ ყურადღება. ხა არჩილისთვის მინდო და მეკითხა სწორედ გაქრა იმედია დროებით რას აპირებს და რა გეგმა აქვს რა, როგორც შემოვა თუ დაგვიბრუნდება ვკითხოთ და აი ესა რა, აი რეზო სიტყვის ალბათ, აი მაგალითად ფიქრობთ ორნაირ რამეს, ერთი არის თქვა აი წარსულის გახსენება,
ის ისი მოყოლაც ჩვენ შეგვიძლია, აი მაგალითად მომავალ მასზე რეზო როგორც მოვილაპარაკეთ, მე მგონი ექსპედიციაზე ვაპირებთ რაღაცნაირად ვაპარაკს დახსენებას მოყოლას გაზიარებას იმის რაც გვახსოვს და რაც ეს არ გესმის შენ ნაცვეთ ძალიან თორნიკე ძალიან ცუდად ხო რა ვიცი აი ისეთ და აგე დაგვიბრუნდა არჩო ვერ მინდოდა მეკითხა რომ რას გეგმავთ რაღაცა საინტერესოს რო გეგმავთ დარწმუნებული ვარ და აი რაღაცა გეგმები თქვა და აი ზაფხულის მართალიას კორონა ჩაგვერთო და აგვირია ყველაფერი მაგრამ რამე ისეთ მასშტაბურს სანამ არჩილი გასცემს პასუხს ბოდიშია კორონას გამო კომენდანტი იწყება მალე მე კიდე სახში ვარ წასასვლელი და უბრალოდ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და რა ვიცი რა ყოველ პარასკევს გვინდა რომ ეს გავაკეთოთ და შემოგვიერთდით რა და რაღაც ერთად ჩადოთ რომ რაღაცა გავხაჭოთ რა დიდი მადლობა ლევა და მაგ ახონდის ნახონდეს. არჩი, გითხავი რა გეგმებზე, აი რაღაცა იმებზე, აი თქვა სამომავლოდ რას გეგმა. არჩი, გესმის ჩვენ? რა ვიცი, რაღაცა ნახონ. როცა სუბიტრი გასწია თორემ. ხო, რაღაცა გვიჭირს. ის სანამ არჩილი იყო შეიძლება რამე გავაკეთო. ხო, აგერ დავჭით ვებრები და ვთქვათ რა. ხო, არა, ეხა წაღანდელ საუბარს მოვაყოლოთ. მე მქონდა შეკითხვები თორე ეხა ჩვენ ვებრები რას ვილაპარაკებთ, ეგ ვიცი გასო. არჩილთან რაღაცა ხონდა, მაგრამ ტექნიკურად ვერ მოახერხე ვერაფრით ჩართო. ხო, დექე მოვილაპარაკოთ, რომ კიდე ერთხელ გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, სადაც უფრო კონცენტრირებულად ვიქნებით აი ამ ახალგაზრდებს რა. ხო და ნიკა თქვიリス თაგინდოდა რა. არა მე უნდა ისა უნდა მინდა და გამეხსენებინა რომ როდესაც ირაკლისთან დავიწყებ ვარჯიში გდეში და პირველი რაც გითხრა ეს იყო უკდეზე ეხლა ხელში გარგახნის ვარჯიში შემდეგ შეიძლება ბაბა გითხრა. ხო ძალიან დაგვიხარ და ვიფიქრეთ რომ რაღაცა მოგვიწევს ან თასთან ან თისი ახლოვეს მაინც ყოფნა. წაბიყვანა ყველანი ლაგოდეხის ნაგზავში. ხო გამახსენდა უბრალოდ ეს პიკნიკეთთან დაკავშირებით. ხო ლაგოდეხის ნაგზავში უბრალოდ ბუნებაში გამიყვანა და აი იქ რაღაცეებზე ვარჯიშობდით ძალიან პატარას. და ეს იყო უბრალოდ აი რაღაცა ცდილობა თუნდაც აი ალპინისტთან მიახლოვები, სადაც ახლა ლევანი ლაპარაკობდა, სორი. აი ირაკლისაც კი ქონდა ჯერ კიდე მაშინ აი ეს ჩადებული ჯერ ბუნებასთან უნდა რაღაცა მიჩეულიყავია თობა თუ რაღაცა მაგით აი ესეთი დამოკიდებულება ქონდა რა ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა რაღაცა ვალიცა გვაქვს ალბათ გასაკეთებელია და რეზო არ შეგვიბრუნდა და იქნება გამოვიდა კითხო რა ძალიან მაინტერესებს არჩი აი ხა ის თქვენი თაობა თქვენი გუნდი რომელსაც მართლა არაჩეულებრივი ასულები აი გაკეთებული მე თქვენი ასულის მარშრუტი რამდენჯერმე გავაზიარე და ნუ ზე ამაყი ვიყავი რომ აი ესეთი ასულები კენდება მეკითხეს ახლა ჩემი მეგობრების შვილი ხარ და ძალიან მეამაყებოდი ეგ ამბავი მაგრამ მე ერთი რამე მინდა კითხო თუ გაქვთ თქვენ ან აღწერილობით ან ფოტოებით ნანახი დაუშვათ ძველი ასულები როგორიც იყო მაგალითად ზუგვანდის სარკე ან კიკო და ხო არ თუ გაქვთ ნანახი ხო არ გაგიჩნდათ სურვილი რომ ეს ასულა დაიმეოროთ იმიტომ რომ ეგ ასულა იმ გუნდების იმ გუნდის მიერ გავრელი ასლა გივი ქართველიშვილის და ტარიკა ლუკაშვილის გუნდის გასვლის შემდეგ არავის არ გაუვლია. უბრალოდ ვერავინ ვერ გაიგე. და გაიჩნდა ცურვილი რომ აი რაღაცა კავშირიც დაამყაროთ რაღაცა ესეთი მისტიური კავშირი დაამყაროთ ამ წარსულთან და ნახოთ რა მარშრუტებია კიმად გავლილი. მართლა ეტაპური ასლები იყო ეს თუნდაც გიყურთ ჩვენ მე და თოკას დაგეგმილი გვაქვს აი პუპირკულზე დაწვრილებით ვილაპარაკოთ, თქვენ თუ ჩაგვერთვებით და მოგვისმენთ ძალიან გაგვეხარდება, იმიტომ რომ აი შეიძლება ვწდებით და გადაფასებას ვაკეთებთ იმისი, მაგრამ ეხა მომსწრევარ ამ კეპურკულსიც, ამ ტაჯგეუსიც და ასე შემდეგ და ნუ ეს სამი ასლა იყო საბჭოთა კავშირში ეტაპური, რომელიც მე ვერავინ ვერ გაიმეორა, ეს იყო 71-ში ფსიქოლოგიური ბარიერი. ჯიგიტი ეს იყო მე 79-ში ტაჯგეუ, ანუ ზუგანდის არქე და 81-ში იყო კიკურკუ რა და თუ ხსმენია ამ კიკურკუს მარშრუტზე ამ თაზე თუ ხსმენია თუ გაცნობი ხარ მასალებს ან სურათებს კლუბში იყო ეს მე ესე მარშრუტი
კლუბში ეხლაც არის მაღაზე მასალები, რა თქმა უნდა, ეს თამშველობა იმასაც მოიცავს, რომ რაღაც ამ ისტორიებით დაინტერესებული უნდა იყო ჩემი აზრით და რა თქმა უნდა ძალიან დაინტერესებულიც ვიყავი ირაკლი გელდიაშვილის ასე ვთქვათ ასლებით, როგორც ჩვენი წინათაობის რაღაც ესეთი გამორჩეული მაგალითი, ბატონ თამაზ ბაქანიძესთანაც მეგობრობდი თუ შეიძლება ასე ითქვას და ვაფასებ მაგ ასლებს რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით ნახავდი. თუმცა რთულ, რადგან რთულ რეგიონებში არის ჩვენთვის ფაქტიურად ძნელად მისაწვდომ, ამიტომაც ალბათ გართულებული არის. ხო, ეხა მართალია, კეგურტულზე წასვლა ომში წასვლას ნიშნავს რა. ამას გარდა დაუსახლებელი ხეობაა ხო, კაცელია ეს ფურზოკის ხეობა და შესვლაც ალბათ. ხო, ეს მართალია, გასაკეთებელი. ხო, აქამდე არ მოხერხდა ჩრდილოეთ კავკასიაში ფაქტიურად ოფიციალურად, ესე რა ქვია, ვიზიტს და ასე შემდეგ არ ყოფილვარ, მხოლოდ ამ მხოლოდ აი კავკასიონის მთავარი ქედიდან ნაბიჯების გადადგმით თუ შეიძლებოდა იქით გადახედვა. ტაჯიკეთშიც არ ვარ ნამყოფი, თუმცა აი რაღაც სიახლოვეში თითქოს კი, აი რაღაც გძნობ რა თქმა უნდა ამ სიახლოვეს, ამ ჩვენს წინა საუბებთან და ამ სერიოზულ ასლებთან, მაგრამ ნუ აი რაღაცნაირად არ მოგვეცა ამის შესაძლებლობა. ხო, რა თქმა უნდა ვიცი, რა თქმა უნდა ვიცი. ხო, არა, ძალიან საინტერესო იქნებოდა თქვენი შეფასება აეროგენახან, ეს სურათები, აღწერილობა. კი, მესმის, ეხლა სირთულეა ჩრდილო კავკასიაში თქვენი თავის და იგივე პამირშიც, მაგრამ კარგი იქნება ეს კავშირები თუ შეიქმნა რა რაღაცა ეს, იმიტომ რომ ტრადიცია დავარქმევ, ხა არის ტრადიცია იყო ეს. ტრადიცია რა თქმა უნდა იყო ქართული კათოლიკობის ტრადიცია, რომელიც ძალიან აღმავლობის გზაზე მიდიოდა, რომ არა ეს ისე რა თქმა უნდა ეს ავაწყენებული უზბის ტრაგედია. ხო და ძალიან სასიხარულო, ათმაკაც სასიხარულო, რომ აი ამ დიდი ჩავარნის შემდეგ თქვენი გუნდი და თქვენი თაობა აი ესეთ კარგ ასლებს აკეთებს და კიდევ ერთხელ აი რაღაც ღიამაკი ბნობით მინდა ვთქვა და დიდი მადლობა გითხრათ, რომ აი აგრძელებთ ამას ყველაფერს და იმედია უფრო ბევრი ხალხი ჩაერთვება თქვენი თაობის და გაცილებით კარგ ასლებს გააკეთებთ და გაცილებით გაგვახარებთ უფრო ვიდრე მაგალითად აი ძველი თაობა ახალ და საზოგადოებას. ლოგიკურად გავაგრძელებ, არ შეიძლება მაინც დაუბრუნდების კითხვა ვერ. შემდეგი ესეთი დიდი მიზანი რამე ამოღებული გაქვს თუ მაშინ ნიშანში რასაპირებ თქვა იგივე ჰიმალაებში გაქვს რამე მოზომილი თუ რას ფიქრობთ? საბედნიეროდ ფაქტიურად 2014 წლიდან ტრადიციასავით გვაქვს მე და ჩემს გუნდს, რომ წელწადში ერთხელ მაინც გავიდეთ დიდ მთებში. ეს თავიდან იყო პამირი, ტიანშანი, შემდეგ ტიანშანი და ამის შემდეგ უკვე გადავინაცვლეთ ჰიმალაებში, ან ნეპალში და ყარაყორუმში, პაკისტანში. ჩვენ იცით უამრავი ისეთი თა შევისწავლე ამასობაში, რომელზეც თქვათ ან ადამიანი არ ყოფილა, ან ძალიან ისეთი სერიოზული კედლები აქვს, რომელიც არ გავლილა აქამდე. და ალბათ მაინც მომენტის ამბავი არის, თქვათ თუ შენ აი ამ მარშრუტისთვის იქნები მზად და ყველაფერი იქნება, დანარჩენ მხრივ ფაქტიურად ლოჯისტიკა და ასე შემდეგ შესწავლილი გვაქვს. და ხო აი არის რაღაც ისეთი დიდი გეგმები, შეიძლება თქვათ სახელებით რომ ვისაუბროთ, ეს არაფერს ისეც არ ნიშნავდეს, მაგრამ ო, თუმცა ისეთ თემებზეც არის რა თქმა უნდა გეგმები, რომლებიც ყველასთვის ცნობილია. დიდი სახელი. მაინც სიამონებით დიდით უჟანგბადოდ, დამხვარ ჟანგბადის გარეშე ასლებს დიდ მთებზე
ისეთ 8000-იანებზე, რომელზეც ქართველები არ არიან ნამყოფი აქამდე და ფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი ასპარეზი არის ქართველი ალპინისტებისთვის ჰიმალაებში. GS1 იმის გამო, რომ 90-იანების ჩათვლით ფაქტიურად ესეთ შეზღუდული ქონდა იქ მოგზაურობა და ჩვენთვის ჯერ კიდე დასამტკიცებელი გვაქვს რაღაცეები ეროვნულ ალპინიზმში და ამის გარდა კიდევ მსოფლიო ალპინიზმში შეგვიძლია მსოფლიო ასპარეზში ვიმონაწილეოთ და საკმაოდ წარმატებულად იმედი მაქვს და მაინც ეს იმედი ვრცელდება იმაზე, რომ შემდეგი თაობები შემოგვემატებიან. ეს ხო ესე არის, თქვა, ჩვენი მიღწევები არის ჩვენი წინა თაობის, თქვა, თქვენი უმცროსი ადამიანების ხრებზე ვდგავართ, ასე თქვა, არ მიწყინოთ და ხო, შემდეგი თაობაც იმედია რაღაცნაირად აი ესე თამასას კიდევ უფრო მეტად აწევს. თავიდან ჩვენთან ერთად და მერე ალბათ ჩვენ გარშემო. ხო. ხო. აუ რა ვიცი, არჩი, ძალიან დიდი მადლობა და რა ვიცი, წარმატებას შენს გისურვებ და შენთან ერთად ჩვენ თავსაც, იმიტომ რომ აი ჩვენ მიგვიღე როგორც შორიდან აი პირდაპირ არ ვიცი და თუ გზნობ ხოლმე ხანდახან ტაშის გვას თუ გაიგონებ ვითომდენო ჩვენია რა. მიგვიღე რა რა ამერიდან ჩვენი ჭირი და ხინი გავიწიერო. ვაში აჩუქე. ხო, ხო. ჩვენ რა ვიცი, აი ნიკა, მეძერები ეს წამოვიწყეთ ეს დარიეროდაში საუბრები. მინდა ვუთხრა ყველას რა, ეს მომენტი ეს აი ეს უბრალოდ ჩვენ დრო დავთქვით, ხვდებით ყოველ პარასკევს და ვიწყებთ აი ამაზე ლაპარაკს და ეს არც ჩემია, არც რეზუსია, ეს არის ჩვენი თასრულობის თემის და მინდა რომ აი ესე აღიქواس უყოლამ და უყოლას აქ როგორც ჩვენ დავდიოდით ტაში და კარავში არ შეტევა ეგეთი ცნება არ არსებობდა. 10 კაცი რო ყოფილიყო კიდე 12 და კიდე 24-ი, იმიტომ რომ სხვანაირად არ არის და აი ზუსტად ესეა ესეც და რაღაცნაირად ერთად თუ აი ეს პრობლემები რომელიც არჩილმა თქვა, ის პერსპექტივები რომელიც ლევანმა თქვა, რომელიც გასაკეთებელია ნამდვილად და ცოტა აგურაგურ თუ რაღაცნაირად შევეშველებით ესენი წინ გაწევენ ჩვენ უკნიდან ვერთმა უწვის, როგორ ძალიან ბედნიერი ვიქნებ. ეხა რაც დაგეგმილი გვაქვს, აგერეთ ზუმ თქვა მომავალ შაბა პარასკევს გვინდა აი კუკურტუნზე ვისაუბროთ, გაგახსენოთ თუ კიდე ვინმე სამწუხარო ის არის მეძარეზო ვილაპარაკე წინასწარ, რომ კუკურტუნზე ვინც იყო აქტიურად პრაქტიკულად არავინ ცოცხალი აღარ არის და ხო მოიერი შეშიმის იყო აღარავით ხო ტიპერტი. ხო, მაგრამ მით უმეტეს ვალს გძნობთ, რომ რაღაცაერ გავიხსენოთ ეს ყველაფერი და შემდეგ განსხავებით რეზოს კარგი მეხსიერება აქვს დეტალებზე და ძალიან კარგად ყვება ესეთ ამბებს და იმედია, რომ აი ამ ეს გამოგვივა რაღაცნაირად. აი ეს არის ჩვენი გეგმა, ჩვენი მიზანი და თქვენთან ერთად, რა ვიცი, თუ კიდე რამის გვაგინდათ რეზო. არა, არაფერი, დიდი მადლობა ბიჭებს. დიდი მადლობა და რაღაც ძალიან მიუხედავად იმისა, რომ მე ძალიან ტექნიკურად რაღაც ნახევარზე მეტი ვერ გავიგე, მაინც აქტუალური ვარ და ბედნიერი ვარ, რომ ეს კონტაქტი შედგა და იმედია მომავალში უფრო გააქტიურდება ეს კონტაქტები, უფრო მჭიდრო იქნება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ინფორმირებულები ვიყოთ და საზოგადოებასაც ეს ინფორმაცია გადავცეთ, დაინტერესნენ, იმიტომ რომ კი აი ესე დღეს ახლა ესე ეროვნული ალპინიზმი როგორც ესეთი ისე გაიზარდა სტანდარტები ალპინიზმში და ისეთი ასულები ქეთდება, რომ მსოფლიო ალპინიზმია საერთოდ ლაპარაკი და აი ამ ქართველების წვლილი თუ იქნება ამ მსოფლიო ალპინიზმში ესეთი ხელშესახები მხოლოდ საამაყოა და მხოლოდ იცი რა არის აი ალპინიზმი კიდე რა ქვეყნის ამა თუ იმ ქვეყნის ალპინიზმი არის ქვეყნის კულტურის და აღმასრულის მაჩვენებელი რა ეხა აი ადახედეთ რომელი ქვეყნებია წარმოადგენს ისეთი ქვეყნისთვის როგორც საქართველოა სადაც თავი რაც არის თავი სადაც თავი ხა გადახედეთ მსოფლიოს რომელი ქვეყნები არიან ფლაგმანები ამ ალპინიზმში და ნახავთ რა და საერთოდ რომელმა ქვეყნებმა დაიწყეს ეს ალპინიზმის დროშა, ვინ აიღო ბრიტანელებმა აიღეს, რომლებიც ეს ფაქტიურად აი მსოფლიო ცივილიზაცია ბრიტანულ ცივილიზაციაზე დგას რა ინგლისურ ცივილიზაციაზე და
იგივე ფრანგები ანაპურნას ეპოპეა, რა ვიცი ეს მოწინავე ქვეყნები იყვნენ და მინდა რომ აი ჩემი ქვეყანაც იყოს მოწინავე აი ამ დარგში და ამ მიმართულებით მაინც რომ რაღაცა მსოფლიო დაინახოს და გაიგოს და ტაში დაუკრას ზოგადად. მითუმეტეს ჩვენმა საზოგადოებამ, ჩვენ საზოგადოებას რაღაცა ეგეთი ეჭვი მაქვს რომ ყველაზე ნაკლებად აინტერესებს თუ რა ხდება აი ამ სფეროში რა და მინდა რომ ძალიან ბევრმა გაიგოს და ბევრი დაინტერესდეს. ხო და მომხიბლავი ხრიდან ვაჩვენოთ. ვარი ყავდეს, ბევრი შემატკივარი, რამაც შეიძლება მე დაფინანსებას გაზარდოს. კერძო კომპანიები დაინტერესება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა ვიცი ეს გიორგი მაინც ვერ და ხო იმაზე ეკრანს. ნიკა რაღაცას ამბობდი. არა ბრიტანელები თუ არიან საქმის კურსში რომ მათი უთასრულები აქვს საქართველოს ტერიტორიაზე წარმოებებზე რომ დადიოდნენ, აი ეს გამოყენება შეიძლება ალბათ. ყველაფრის, აი ყველა დეტალის, ყველა იმის ისტორიული, სამ ყველაფრის და ჩაოხებში და ნაში სახელები ხო პირველ. ეს არის მცდელობა. ხა, არის ყველა. ყველაზე რაღაცაში, ყველაზე ისაცაზე ასულა უნდა რა. აქ არ არის ჩემი მთა იმის მითხარა. არა, უბრალოდ გულწრდება რომ ერთ-ერთი ის პატარა ერი ვართ, რომელსაც რომელიც მთაში დადიოდა სულ. ეს არ ხდებოდა, არ ხდება ბევრ ადგილას რა და ნუ ამიტომ ამისი და ამისი წამოწევა და ნუ ინგლისელების ღვაწლის გამოყენება საკმო დაფასებისთვის ძალიან კარგი იქნებოდა ზოგადად. რა ვიცი ამაზე ალბათ მოგვიწევს. ნუ ვილაპარაკოთ, კი, ნებისმიერი ხერხი. მეც უსურვო რა ვიცი ყველაფერს ამატები რა თქმა უნდა თვალს გადევნებს კი არა როგორ გადევნებს თვალს არა როგორ ვთქვა ერთი თვის მოყვარული არამედ როგორ ჩემი მეგობრები მეგობრების შვილს რა თქმა უნდა და ყველანაირად და კი მეგობრების შვილს მაგრამ მე მთავარი ჩემთვის ის არის რომ არჩილი არის დღეს არა ერთ-ერთი მებაირაღე რა წინ მიდის და რაღაცა მოвихმაროთ რომ სანამ შეუძლია და სანამ ჯანი აქვს ბევრი აკეთოს, კარგი აკეთოს და წინიაროს და ჩვენ თუ რამე შეგვილია, შევეშველოთ. ამითი საერთო საქმეს გავაკეთოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. რა ვიცი, ყველას და მომავალ პარასკევამდე. რა ჯერჯერობით. მადლობთ, დიდი მადლობა.